ესპანური ძიუდოს ისტორიაში ეს მსოფლიოს ჩემპიონატების პირველი ოქრო იყო და მას მთელი ქვეყანა ზეიმობდა. ბაქოში მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის ფინალში გამარჯვებას ნიკოლოზ შერაზადიშვილის ლეგენდარულმა კალათბურთელმა NBA-ის ორგზის ჩემპიონმა პაუ გასოლმაც მიულოცა. ყველაზე შთამბეჭდავი კი ალბათ მადრიდის გარეუბნის პატარა ქალაქის ბრუნეტეს მერის გადაწყვეტილება იყო, რომელმაც ნიკო შერას სახელი ქალაქის ერთ-ერთ ქუჩას მიანიჭა, თუმცა ის ჯერ არ გახსნილა. ქუჩა იქნება აქ, სადაც მე ვარჯიშობ, ეს რაც გადავიღეთ, ეს ტატამი. პატარა სოფელი არის, სადაც გადაწყვიტეს, რომ არ ვიცი როდის, სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ მე მგონი მალე იქნება. ნიკოლოზ შერაზადიშვილი 1996 წელს თბილისში დაიბადა ტყუპისცალ ძმასთან და დასთან ერთად აქ იზრდებოდა. თავიდან ცურვა მოეწონა, შემდეგ წყალბურთმა გაიტაცა, ბოლოს კი მამის კვალს გაყვა ძიუდოში დაიწყო ვარჯიში. 14 წლის იყო ოჯახი ესპანეთში რომ გადავიდა საცხოვრებლად და ახლა იქაურ ტატამზე გააგრძელა ვარჯიში. მამა ჩემმა დამაწყებინა ძიუდო და მაგის მერე მომიწია არჩევანის გაკეთება, რომ წყალბურთისთვის გამეგრძელებინა თუ ძიუდოსთვის. 11-12 წლის გადავწყვიტე ძიუდოთი გამეგრძელებინა, უფრო სიამოვნებდა, უფრო მომწონდა, მამაჩემაც უფრო შემაყვარა. ჯერ ადგილობრივ ტურნირებში გამოდიოდა, მერე კი ესპანეთის მოქალაქეობა რომ მიიღო, საერთაშორისო ასპარეზობებში მონაწილეობის უფლებას მისცეს და ევროპის ღია პირველობაზე ბრინჯაოს მედალის დაიმსახურა. მალევე ახალგაზრდებში მსოფლიოს პირველობის ვერცხლსაც დაეუფლა, ხოლო შემდეგ უფროსებში აბუ-დაბის ტურნირზე თავისი პირველი ოქროს მედალი მოიპოვა. არც მიფიქრია სხვა სპორტის ისე, იმასე რომ ვიქნა, რომ ჩამოვედი უკვე, დაჟე უფრო თბილისში უფრო ვფიქრობდი ან სხვა სპორტი მეცად რაღაც, მაგრამ აი უკვე ჩამოვედი და დავალდით აქ ესპანეთში და ისე ვიყავით, უკვე ვიცოდი რომ ძიუდო მინდოდა. Yo creo que lo que más destacaría de Nico es su disciplina. ძალიან დისციპლინირებული და შრომის მოყვარეა ნიკო. ბევრს ვარჯიშობს და ამანაც შედეგი გამოიღო. ესპანელებს მანამდე მსოფლიოს ჩემპიონი არ ყოლია ძიუდოში. მე თვითონ სამგზის ოლიმპიური თამაშების მონაწილე ვარ, თუმცა მსოფლიოს ჩემპიონი არ ყოფილვარ. მისი შრომა დასაფასებელია და მიხარია რომ ჩვენ ეს ერთად შევძელით. ნიკოთი ძალიან მომაყოფ. Fantástica persona, ¿no? Todo el mundo Fantástico bichia da ძალიან ძლიერი ძიუდოისტი ვარჯიშებზე ბოლომდე იხარჯება. სამეგობრობთაც იდეალური ადამიანია. ვფიქრობ, ჩვენ ყველა ძალიან გაგვიმართლა, რომ მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი ყავს. იმ დროისთვის ქართველ ესპანელი ძიუდოისტის პერსპექტივები სხვა ქვეყნის ფედერაციების დაიდნერესთან და თურქებმა სოლიდური თანხა შესთავაზეს. სიმართლე ითქვას, ოჯახს მართლა სჭირდებოდა ფული, მაგრამ ნიკომ ცდილებას გაუძლო და მშობლებისა და მწვრთნელის ამაგი თურქულ ლირებში არ გაცვალა. ნიკოს არც საქართველოსთან გაუწყვეტია კავშირი, წლებია უკვე ის და ვარლამ ლიპარტელიანი ერთწონაში ჭიდაობენ და მეტოქეებიც არიან და მეგობრებიც. სუ მიჭირს. მაგრამ ლიპარტელიანი უკვე ის დამატება ისაა, რომ როგორც ჩემი ოჯახის წევრი, ძმა, აი ეგრე არის და ძმას რო ეჭიდავდა, რომ აი ძალიან ცუდი შეგრძნება არის, მაგრამ თითქმის ყველა ქართველთან მიჭირს. ტოკიოს ოლიმპიური თამაშების მე-4 ფინალში ქართველი ფალავანი რუს მიხაილ იგოლნიკოვს ხვდებოდა ბოლო წამებზე მოულოდნელად მახშობელა ილეზე წამოეგო და მოწინააღმდეგე მანამდე არ გაუშვა ხელი, ვიდრე არ გაითიშა. პირველივე შეხვედრა მიგზენი, რომ ვერ ვიყავ ჩართული ისე, როგორც უნდა ყოფილიყავი. ოლიმპიური ჩემპიონობის სურვილი ნიკოს პირველად ათენის ოლიმპიადის დროს გაუშთა, როდესაც ტელევიზიით ზურაბ ზვიადაურის დაჯილდოების ცერემონიას უყურებდა. მეც ასეთი ჩემპიონი მინდა გავხდეო, გაიფიქრა. რა თქმა უნდა, ეს მაშინ 8 წლის ბავშვის მხოლოდ მიამეტი სურვილი იყო, თუმცა დღემდე ზვიადაურ და ლიპარტელიანი მისი კერპები არიან. ყველასგან რაღაცა სწავლობ. ამიტომ ეს სპორტის ხვირახან ძიუდო იყო, ჩემც იყო ლიპარტელიანი, რომელიც ჩემი ოჯახის წევრი არის, ჩემი ახლო ადამიანი არის და თან ჩემ წონაში იყო, რა წონაშიც მე ვაპირებდი და ბევრ რამე ვისწავლე მაგისგან.